გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ FC Mobile ჩემ მეგობართან ერთად, მიესალმე. გამარჯობა. აი, ეხლა დავიწყებთ ჩვენ პირველ ხარისხს და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო. როგორც ხედავთ, დაიწყო მატჩი და ასევე 120 წუთიანები და პენალტებიც არის. დიახ, ნიჩია თუ გათავდა 100 წუთიანია, კიდე ნიჩია თუ გათავდა, პენალტებია და მიტევს. მიტევს? არ დავარწმევინო. ვაიმე რა გოლიო, ეს უნდა ვნახოთ. ეს უნდა ვნახოთ. რა გოლ. არა რა ცოტა დააკლდა მეტას მე არ უშავს. დასაწყისშივე შევაგდე. აა უშავს. აბა ეხლა ვაიმე მიჭედავს მე. ეხლა აბა რას იზამს ამდენი? ავიდა. ვაიმე. ხაროშის აი და წავე რა ბოტი ხარ. აკენი. ვერ წავე. მიჩა. ვიცოდი. ოხ. ნახე ხარ აქ? აუ რა ქნო. ეი. არა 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 რა ქნა. აუ ვერ ჩაუწოდე. რა მოხდა? ჩემი რა ქნა. ბიჭო. რა გაკავს? მეგობრებო, ასევე გამოიწერეთ, დიახ, გამოიწერეთ და დალაიქეთ ეს ვიდეო. რა უფრო უაქტიუროთ. ვაიმე, მენა, შეტე ვაზრი ვერ მივდივარ. და ასევე თქვენც გეთამაშებით. ხო, დამიწერეთ თქვენი სახელი, რა გაწერიათ. ან აი როგორც გინდა. ჯარიმა. ჯარიმა. ო, აქედან პირდაპირ დავარწმუნდი. ვაუ! მეგობრებო. მეგობრებო, უყურეთ. საიდან? ლაიქი არ უნდა და გამოწერა. გადააგო. არა, ბიჭო. ბაბა რა. რა კაი ჯარიმა და რა გოლი. რა გოლი. მეგობრებო, გამარჯობა YouTube, გამარჯობა მეც უყურებ აქ. ასევე აი, იმ ჯარიმას შორტზე დავდებ. ვინც ახლა ვინც წააგებს ის ეთამაშება მეორე ბავშვს, ანუ ნიკოს რა. წავიდა. აქ შეიძლება ჩაწყობილო? უნდა არ დამარწმევინა. მეგობრებო, გუშინ 11 საათზე ვინმე უყურა საფრანგეთი ვერსუს ესპანეთი, საფრანგეთმა წააგო 2-0. დარტყმა! არა რა ბურთი. აბა რა, აბა რა, აბა რა. აბა რა. უყურეთ. ეს კაიო. აბა რა. ბიჭო. ბარქოლა. აიმე. კაია, ბიჭინია. კაია. ვაიმე. შეიძლება დაქამბექება. დარტყმა! აბა რა! დებილია. არ უყურეთ, უყურეთ საიდან? საიდან უყურეთ? არა, არა. რა შეიძლება? საიდან უყურეთ, უყურეთ. მე კაი. აი რა. ია. საიდან 3-1. იო. რაღაცა თუ მეგონი ორი გოლი აიშალა. ვეიტოს. ბიჭო. კიდევ აი ის მაკრატელა. მეგობრებო, ამის არის კიდე ერთხელ შეთამაშები და მეგობრებო, ჩვენ 15 წუთზე მეც არ გვაღებინებს რა YouTube არხი და მეორე ვიდეო იქნება დღესვე ამ წამს. ამას რა დავდებთ მაშინ. დიახ. და ორ ხანს ვითამაშებთ. მამი რა SMS მომინდე, მაგრამ არ ვშ. 4-1-ია ხახნო. არა, ეხლა მეხუთე გოლი მინდოდა. ო, გაიტანს რა. ეს შეტევა და ეგ არა. მიდი დაგაცი. არ დაგაცე. აბა რა. კაი მეგობრებო, ეხლა მეორე ხანს ვითამაშებთ და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით. მეორე ხელი დაიწყო, როგორც ხედავთ, შემოწმებო. აია? ამ შეტევაზე გადავიდა ანდრია. აუ, აუ, აუ. მე რა გადააჩინო. წავიდა ენრიკი. თუ არ დაინახე რა ერქვა. Yes! აბა რა. ხო? რავი დაერწყა და გოლ. აი დავსკიპავ. შველმა გაიგანა. შველმა. იმნა მეცი არ უნდა გაიგანა თვითონ. რა ვიცი 120 ლეველიანი ყავს. აი მეგობრებო, კარგია, არა, კაია. შეტევა. შეტევა. არა, ოფსაიდი არ მინდოდა. ოფსაიდი იქნებოდა. ვიცი, და იმიტომ არ წავედი წინ. ჯარიმა ხო? არ ჩემია. ხო, აქედან რას გაიგა? მე დამეპასა. არა! მე რა ვქენი მეგობრებო? Yes! ეჭასა. ჩემი ემა რონალდოს მინდოდა. Yes! არა. დიახ. თავისუფალ ბიჭუნას მიღებს. მაგრამ უკვე გადაფარა. არა, მიტევს. დაარწყა და Yes! Yes! ჩა დავარტყია ეგ სალაცილი. პროტემი ერთი მოსვიგებ. წავიდა. აუ გასავ რომ წინ შეტევა რომ მივიდიოდი მაგას რატომ თავდა. მეგობრებო, ეხლა გოლს უყურეთ. კი. ფოიმ გავატარე. არა. მე. აი გოლი ვერა. აბა რა. ურა თავი. რა თავები? არა, ოფსაიდი არა. არა. გოლია. მინიტუნია ორი მეგობრებო. ვისაც უყვარს ლაიკი. აბა რა. ოფსაიდიო. რა ოფსაიდი? ოფსაიდი. ოფსაიდი. ჩაირბინა. აი ჩავაწო რა ჯობია. ჩავაწო მე არა ზუსტი. ო არა! რატომ? აი მე. აი მე. ბოდიში ვიღაცა დაკავდა. აი მაგას ის არ ჩავს ვიდეოში. არა ოფსაიდი. როგორ? რამდენი წუთი დაჩა დააჭირეს? ჩაწოდა. ჩაწოდება, მაგრამ არა ზუსტი. მე მაქვს ბურთი, მაგრამ აღარ დავკარგე. და თუ შენ გაიტან ამ გოლს ახლა. დარტყმა შეიძლება? დარტყმა? ეს რა იყო? აი მა. მოიგერია მეკარემ. პასი მისცა, მისო პასი. აქ ვინმე ჩაიწვა, კაცად იქნა. ვაიმე! აქ შეიძლება. ვინმე ჯუნიორი. პასი მისცა, ედრიკი, ისე ვინმე ჯუნიორი. დარტყმა. არა! მეგობრებო, ჯარიმა, იხა, გიორგი, შენ, მე გაიტანო ეს. რას აკეთებ? ვარტყა. აუ, ბოტია. აბა რა, ვიცოდი მეგობრებო. ასე მე ოპა, ჰაჭრილი. მაქენი შენ ხას. წავიდა? ასი! გიორგი წაღო. ასე დააბრუნდა რონალდო. ბაბა. აი მეგონი მოვიდო. არა. კაი მეგობრებო, ეხა დაგემშვიდობებით. ნახვამდის.